მოგესალმებით მეგობრებო, ჩვენ წინა კვირას სამწუხაროდ ვერ მოხერხდა პირდაპირ ეთერის ტრანსლირების, ესე იგი, მოწყობა. ჩვენ ვაგრძელებთ ყოველ კვირაობით პირდაპირ ეთერს აქტუალურ პოლიტიკურ თემებზე. დღეს ჩვენ შევეხებით ყოველ შემთხვევაში ვეცდებით შევეხოთ ორ საკითხს. ეს არის ზოგიერთი აქტივისტის რეფერენდუმთან დაკავშირებული მოთხოვნებისა და მოქმედებების პოლიტიკური მიზანშეწონილების შესახებ. ეს არის პირველი თემა, ხოლო მეორე თემა იქნება რიონის ხეობის მცველების მოთხოვნებისა და მოქმედებების პოლიტიკური მიზანშეწონილების შესახებ და შესაბამისი რეკომენდაციები. დავიწყოთ პირველი თემით, მანამდე მე ბოდიშვილთი მოგახსენებთ, რომ ჩვენ ვართ უშუალო დემოკრატიული მოძრაობის მონაწილეები, მე ვახტანგ ზარქუა და ბატონი ვაჟა მალაღურაძე, რომელიც გახლავთ ასევე პოლიტოლოგი, ჩვენი მოძრაობის, ასე ვთქვათ, კონცეფციის ავტორი და ერთ-ერთი დამფუძნებელი. საკმაოდ გააქტიურდა, ასე ვთქვათ, პოლიტიკური ველი ჩვენს ქვეყანაში, პოლიტიკურ კრიზისის გადაწყვეტას, ასე ვთქვათ, არ აქვს ბოლო, არ უჩანს, ასე ვთქვათ, და აი ამ ფონზე, როდესაც უშუალო დემოკრატიული მოძრაობის მონაწილეები ვაქტიურობთ ჩვენი მიმართულებით, ანუ იმ მიმართულებით, რასაც ქვია ხალხის სუვერენიტეტის, შეუზღუდავი ძალაუფლების, რეფერენდუმით კანონის მიღება, გაუქმების უფლების უშუალო დემოკრატიული ლეგიტიმაცია, აი ამ მიმართულებით გააქტიურდნენ სხვა პირებიც, სხვა მოქალაქეები. ეს ერთი მხრივ კარგია, რადგან აი ჩვენს აქტიურობას უკვე რაღაც გარკვეული შედეგი აქვს, მას აქვს გარკვეული რეზონანსი, გარკვეული დაინტერესება, მაგრამ არის მეორე მხარე საკითხისა. კერძოდ ის, რომ რამდენად სწორად ისინი დამოუკიდებლად, აი ეს პირები, რომლებზეც მე თქვენ მოგახსენებთ, რომ გააქტიურდნენ მეთქი, ეს პირები დამოუკიდებლად მოქმედებენ ჩვენთან, ასე ვთქვათ, კონსულტაციების და ჩვენთან საქმიანი კომუნიკაციის გარეშე დამოუკიდებლად მოქმედებენ. ეს პრობლემა არ არის, რასაკვირველია, მაგრამ პრობლემა არის სხვა რამე. რამდენად სწორად, რამდენად პოლიტიკურად, რაციონალურად აყენებენ მოთხოვნას და ამ მოთხოვნის შესაბამისად რამდენად ასევე პოლიტიკურად სწორად, რაციონალურად მოქმედებენ ისინი. ბატონო ვაჟა, ასეთი მე როგორც დავთვალე, დაახლოებით 4, მინიმუმ 4 ჯგუფი უკვე გააქტიურდა იმ მიმართულებით, რომ უნდათ ხელმოწერების შეგროვება გარკვეულ აქტუალურ საკითხებზე, პოლიტიკურ საკითხებზე, რეფერენდუმის ჩატარებასთან დაკავშირებით. მე მინდა აი ვისაუბროთ იმ თემაზე, ეს ხელმოწერების შეგროვება, თქვენ იცით, რომ ჩვენი კონსტიტუციით საჭირო არის რეფერენდუმი რომ ჩატარდეს 200,000 ხელმოწერა მოქალაქეების მხრიდან, რომლებიც დაეთანხმებიან მოთხოვნილ საკითხზე რეფერენდუმის ჩატარებას, ხო? და პრეზიდენტს ასეთ შემთხვევაში აქვს უფლება მოსილება დანიშნოს რეფერენდუმი. აი ამ 200,000 ხელმომწერის მოთხოვნის შესაბამისად. ან შეუძლია არ დანიშნოს. იმიტომ რომ პრეზიდენტის ვალდებულება არ არის გამოკვეთილი, ასე ვთქვათ, კონსტიტუციაში. წერია პირდაპირ უფლება მოსილება აქვს დანიშნოს რეფერენდუმი. ხო, ჩვენ გვაინტერესებს ეს ხელმოწერების საკითხი. გარდა აი ამ 200,000 ესე იგი 200,000-ის ვალდებულებისა, ანუ
უსაშველო დიდი რაოდენობის მოსახლეობის მხრიდან ვალდებულებისა კიდევ რა ბარიერები არსებობს კონსტიტუციაში რა რეალური სიძნელეები არსებობს რომელიც ფაქტობრივად შეუძლებელს ხდის რეფერენდუმის დანიშვნას თუ არ იქნა პოლიტიკური ნება არსებული ხელისუფლებისა. მოდით აი ამ ბარიერებზე ვისაუბროთ და რამდენად სწორია თუ კი ეს ასე რასაც მე ვამბობ რომ აი ეს ბარიერები არსებობს და რომლებიც შეუძლებელს ხდის ფაქტობრივად თუ პოლიტიკური ნება არ არსებობს შესაბამისი დაინიშნოს რეფერენდუმი თუნდაც 200,000 ხელმოწერა შეაგროვა. თქოთ აი ამ ბარიერებზე ვისაუბროთ საკონსტიტუციო ბარიერებზე შემდეგ გადავიდეთ ხელისუფლების პოლიტიკურ ნებაზე და შემდეგ შევაჯამოთ თუ რამდენად არის შესაძლებელი და რომ აი გარკვეულ მიზანს მივახციოთ და რეფერენდუმი ჩავატარებინოთ ასე ვთქვათ ხელისუფლებას დავანიშნინოთ და ჩავატარებინოთ ხელისუფლებას ჩვენთვის საჭირო როდო საკითხებზე ისმენთ ვიდრე პირდაპირ უპასუხებდეთ თქვენს კითხვას ბარიერებთან დაკავშირებით ნება მომეცით მივესალმო პირველ რიგში მაყურებლებს და ამავე დროს დავიწყო ეს საკითხი იმით თუ რატო მოხდა გააქტიურება რეფერენდუმის საკითხთან დაკავშირებით ცალკეული პირების, ცალკეული ორგანიზაციების. ეს გააქტიურება გამოწვეულია იმ აუცილებლობით, რომელსაც ქართველი ხალხის წინაშე აყენებს არსებული პოლიტიკური კრიზისი. ნათელი გახდა, რომ ხალხის ნების და ხალხის მხარდაჭერის გარეშე, მასობრივი მხარდაჭერის გარეშე, ვერც ერთი პოლიტიკური მიმართულება, რომელიც არის დაპირისპირებული დღეს ერთმანეთთან, ვერ მიაღწევს თავის პოლიტიკურ მიზნებს. ამას ხელი შეუწყო საზღვარგარეთის დამოკიდებულებამ აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით. ცალსახად საზღვარგარეთი, რომელიმე მხარის პოზიციას არ იკავებს აი ამ საკითხში და აქედანაც არის გამოწვეული აღნიშნული აუცილებლობა. ესე იგი, აუცილებელი გახდა ხალხის მხარდაჭერის მოპოვება. თუ დააკვირდებით თქვენ, ვინც რეფერენდუმს ითხოვს და ვინც არ ითხოვს, სხვა რამეს ითხოვს, აი დაუშვათ არის საუბარი ვადამდელ არჩევნებთან დაკავშირებით. ყველამ მიზნად დაისახა ხალხში გასვლა და ხალხის მხარდაჭერის მოპოვება. ზოგიერთმა თუ დაისახა მიზნად უშუალოდ მასთან კონტაქტი, ასე ვთქვათ, სიტყვიერი მხარდაჭერის მოპოვებით და ზემოქმედებით, გამოიკვეთა ასევე ჯგუფები, რომლებმაც გადაწყვიტეს ხალხის მხარდაჭერა მოიპოვონ რეფერენდუმთან დაკავშირებით ხელმოწერების მეშვეობით. იმიტომ რომ თავად ხელმოწერები ამ საკითხთან დაკავშირებით ეს გარკვეული ურთიერთობაა ხალხთან და ხალხის ჩართულობა არის პოლიტიკურ პროცესში. მაგრამ ამ ყველა მხარეს აქვს ერთი ძალიან ნეგატიური ასპექტი და ნეგატიური ასპექტი ის არის რომ რა მიზნითაც ირთვება ეს ხალხი პოლიტიკურ პროცესში იმ შედეგზე უნდა გაიყვანოს ამ პოლიტიკურ პროცესმა. ანუ რა მინდა იცით თქვა ამ საკითხით რომ აი თქვა თუ არჩევნებთან, ვადამდელ არჩევნებთან დაკავშირებით არის საჭირო ხალხის მხარდაჭერა, საბოლოო ჯამში ხალხის მხარდაჭერას უნდა მოყვეს შედეგად ვადამდელი არჩევნები მარჯვენიერად. ასევე, როდესაც საუბარი არის ცალკეული ცვლილებების შეტანაზე, თქვა რეფერენდუმთან დაკავშირებით იმ ჯგუფების მხრიდან, რომლებიც ცდილობენ რეფერენდუმის საკითხთან დაკავშირებით კონსტიტუციაში გარკვეული ცვლილებები შეიტანონ, საბოლოო ჯამში მათ მოქმედებასაც უნდა მოყვეს შედეგი ის, რომ რაც არის რეფერენდუმის დანიშნულება, მან თავისი პოლიტიკური ფუნქცია შეასრულოს. ანუ პოლიტიკური ფუნქცია რეფერენდუმისა რაში გამოიხატება? გამოიხატება იმაში, რომ რეფერენდუმით გამოხატული პოლიტიკური ნება მოქალაქეთა უმრავლესობისა ეს უნდა იყოს მონოპოლიური ნება საზოგადოებაში, ბუნებრივი არის კერძო საკუთრების და ადამიანის უფლებების შეზღუდვის დაცვის პირობით. ანუ ხელისუფლება უნდა დაექვემდებაროს ამ პოლიტიკურ ნებას. ხელისუფლებაში დღეს მყოფთა პოლიტიკური ნება უნდა დაექვემდებაროს ხალხის პოლიტიკური უმრავლესობის ნებას. არც ერთი მიმართულება გნებავთ ეს ცალკეული ხელმოწერები, არც მეორე მიმართულება, რომლითაც ხალხის მხარდაჭერას თხოვლობენ, შედეგად ვერ მისცემს ჩვენს მოქალაქეებს იმას, რომ გადაწყდეს ძირითადი საკითხი იმ დამოკიდებულებებისა, რომელიც უსამართლოდ არსებობს ჩვენ ქვეყანაში. საუბარია იმაზე, რომ ხელისუფლებაში მოხვედრილი ამა თუ იმ პარტიული
მიმდინარეობის საფუძველზე ჩამოყალიბებული უმრავლესობის პოლიტიკური ნება არის მონოპოლიური ჩვენ ქვეყანაში და მას ექვემდებარება მოქალაქეთა უმრავლესობის პოლიტიკური ნება გამოხატავენ მას რეფერენდუმით არჩევნების მეშვეობით თუ მას პრინციპული მნიშვნელობა არ აქვს იმიტომ რომ ორივე ძალაუფლების განხორციელების ორგანოა ასე და ამგვარად უშუალო დემოკრატიული მოძრაობა რეფერენდუმის საკითხს უდგება იმ პოზიციიდან რომ მას მარტო არა სამართლებრივი დანიშნულება აქვს რომ რეფერენდუმით ჰქონდეს ხალხს უფლება თქვა საკითხები გადაწყვიტონ არამედ მისი ყველაზე ძირითადი მნიშვნელობა ის არის რომ რეფერენდუმით გამოხატული პოლიტიკური ნება იქნება ეს ცალკეულ საკითხებთან დაკავშირებით იქნება ეს კანონებთან დაკავშირებით თუ სხვა მნიშვნელოვან საკითხებზე მას აუცილებლად დაექვემდებაროს ხელისუფლებაში ყოფთა უმრავლესობის ნება ეს არის ძირითადად რეფერენდუმის დანიშნულება ამ დანიშნულებას და ამ შედეგს ვერც ერთი მიმართულება რომელიც დღეს მოქმედებს საბოლოო ჯამში ვერ მიაღწევს ამიტომ გამოდის რომ ეს მიმართულებები მხოლოდ და მხოლოდ ეს არის სახელისუფლებო უმრავლესობის პოლიტიკური მიზნიდან გამომდინარე მათ მიერ პროვოცირებული და მართული პროცესები რომელიც საბოლოო ჯამში მათ ამ ძალაუფლებას არ დააკარგვინებს არამედ გააგრძელებინებს პოლიტიკური მონოპოლიის არსებობა საქართველოში და შეუნარჩუნებს იმ ავტორიტარულ ზეგავლენის საშუალებას მთელ საზოგადოებაზე, მათ შორის ნებისმიერ კანონებზე, რომელიც ჩვენთან არსებობს. ამას მოწმობს, ახლა მე თქვენ იმ კითხვასაც უპასუხებთ, რომელიც თქვენ ბრძანეთ, რა ბარიერი არსებობს იმასთან დაკავშირებით, რომ რატომ არ შეუძლიათ ჩვენს მოქალაქეებს რეფერენდუმით გამოხატული ნება ეს იყოს ასე ვთქვათ, პრიორიტეტული ხელისუფლებაში არსებული პოლიტიკური უმრავლესობის ნებაზე. ანუ არ იყოს დამოკიდებული რეფერენდუმით გამოხატული ნება ხელისუფლების ნებაზე, ასე ვთქვათ. აი ეს ხაზი, რომელიც უნდა იყოს გატარებული მათ შორის, ეს ხაზი არის ჩვენთან დარღვეული. ნებისმიერი საკითხი, რაც არ უნდა გავიდეს რეფერენდუმზე. რეფერენდუმის საკითხები წყდება დღევანდელი კანონმდებლობის მიხედვით ორგანული კანონით რეფერენდუმის შესახებ, რომელიც განსაზღვრავს თუ რა საკითხები შეიძლება რეფერენდუმზე იქნეს გამოტანილი, როგორ უნდა იქნეს ეს განხილული, შემდგომ როგორ უნდა ჩატარდეს რეფერენდუმი, როგორ მიეცეს მას შემდგომ კანონის ფორმა, თუმცა არის ჩადებული რეფერენდუმში, რომ მის გადაწყვეტილებას პირდაპირი მნიშვნელობის პირდაპირი ძალა გააჩნია, მაგრამ ეს პირდაპირი ძალა ფაქტიურად, რეალურად როგორ განხორციელდეს კანონის დონეზე, ანუ ისეთი აქტების დონეზე, რომელიც სავალდებულოა ხალხისათვის შესასრულებლად და უზრუნველყოფილი არის ხელისუფლების, ასე ვთქვათ, სახელმწიფო იზოლებით შეუსრულებელი შემთხვევაში. ეს პროცედურები ყველაფერი დამოკიდებულია ხელისუფლებაში მყოფი პოლიტიკური უმრავლესობის ნებაზე. მათ ხელში არის, როგორც ამ საკითხების განსაზღვრა ეს როგორ მოხდეს, ასევე პროცესების, რომელთაც უნდა ჩატარდეს აი ამ ნების რეალიზაცია რეალურად, იცით მათ ხელში არის და მათ მიერ მიღებული ნორმატიული აქტებით რეგულირდება და წესდება. ისე რომ თუ კი ეს ძირითადი დამოკიდებულება ხელისუფლებაში ყოფი უმრავლესობის და მოქალაქეთა უმრავლესობის, რომელიც საზოგადოებაში არსებობს, პოლიტიკურ ნებებს შორის არ შეიცვალა მოქალაქეთა სასარგებლოდ, ანუ პოლიტიკური ასპექტი თუ არ იქნა გათვალისწინებული, ყოველგვარი მცდელობა ცალკეული ცვლილებებისა, იქნება ეს რეფერენდუმით კანონის მიღების საკითხთან დაკავშირებით თუ სხვა საკანონმდებლო აქტებში, საბოლოო ჯამში მაინც ხელისუფლებაში ყოფთა პოლიტიკური უმრავლესობის ნებამდე მიდის და მათი ნების გარეშე ამ საკითხის გადაწყვეტა ალბათობა მათი ძალიან დაბალი არის, თითქმის ნოლის ტოლი არის. შესაძლებელია ცალკეულ შემთხვევებში, მაგრამ ცალკეული შემთხვევებით არ განისაზღვრება სიტუაცია განისაზღვრება ისეთი წესებით, რომელიც მუდმივად არსებობს და რომელიც მუდმივ შემთხვევაში შედეგად ამართლებს თავის არსებობას. აი ეს მინდა უპასუხო თქვენ კითხვას. კი ბატონო, ეხლა მე ვიფიქრე ასეთი რამ. იქნებ ეს ჯგუფები ვარაუდობენ, სულაც არიან მანიპულირებულნი ხელისუფლების მიერ, ანუ პოლიტიკურ მანიპულაციაზეა რა ლაპარაკი. და ხელისუფლების მიერ პროვოცირებული ბოდიში მანიპულირების სხვადასხვა ფორმა არსებობს. ბოდიში ერთი წუთი. ბოდიში ერთი წუთი გაწყვეტინებთ. აი თქვენ ისეთ საკითხს შეეხეთ, მანიპულირებას შეეხეთ. პოლიტიკური მანიპულირების გარდა რომელსაც სხვადასხვა მეთოდები გააჩნია,
არსებობს ლეგალური გარემო, რომელიც ისეთ мотиваციას უქმნებს ამ ჯგუფებს, რომ თვითონ ლეგალური გარემო ქმნის мотиваციას და აქეზებს ამ ჯგუფებს ამ მიმართულებით, რომ იმოქმედონ. აი ეს მინდა ვთქვა. ესე იგი, მარტო პოლიტიკურ манипуლირებაზე არ არის საუბარი. ეს ჯგუფები დაინტერესებული არიან ამ საკითხების მოქმედებით. ანუ მათ თვითოულს мотиваცია გააჩნია შესაბამისი ეს ინდივიდუალურიც და კოლექტიურიც, რომ ამ მიმართულებით იმოქმედონ. და ამ мотиваციას აი სახელმწიფო უმრავლესობის პოლიტიკური ნებით მიღებული კანონები ქმნიან ამ мотиваციას აქეთკენ ეს მინდა ვთქვა და არა მარტო мотиваციას ქმნიან, არამედ აფინანსებენ კიდევაც. ესე იგი მე რისი თქმა მსურდა, იცით? აი ხომ შეიძლება დაუშვათ ჩვენ რომ არის ჯგუფი, რომელიც ცდილობს აი ამ ხელმოწერების მიუხედავად იმისა, რომ მან იცის, რომ ფაქტობრივად ძალიან რთულია და თითქმის შეუძლებელია, რომ მიაღწიოს მიზანს და რეფერენდუმი დაანიშნინოს ხელისუფლებას რაღაც აქტუალურ საკითხზე, მაინც ამას, ესე იგი, აკეთებს, ესე 200,000 ხელმოწერის შეგროვება მოგეხსენებათ, მოითხოვს დროს, მოითხოვს ადამიანურ რესურსებს, ფინანსურ რესურსებსაც გარკვეულწილად და ასე შემდეგ, ხო? ანუ ეს არის გარკვეულწილად შრომატევადი საქმიანობა. ბუნებრივია, მათ თქვენ ბრძანეთ, რომ მათ გააქვთ რაღაცა мотиваცია, ხო? და ეს мотиваცია ხომ არ მდგომარეობს იმაში, რომ დაუშვათ ну არის ერთი ჯგუფი, მე არ დავასახელებ, უბრალოდ ერთი პიროვნება, რომელიც ამაყობს კიდევ კანონ პროექტების ასე ვთქვათ, მომზადების რაოდენობით. და მართლაც ზოგიერთი კანონ პროექტი მის მიერ მომზადებული, მიღებულია ხელისუფლების მიერ. მაგრამ ну არ ვთვლი, რომ აი ეს კანონ პროექტები რაღაცა საფუძვლიანი ცვლილებების გამომწვევი ყოფილიყოს ჩვენს პოლიტიკურ ან თუნდაც არაპოლიტიკურ ცხოვრებაში. ხომ არ არის ისეთი სიტუაცია შექმნილი, როდესაც ეს ხალხი ცდილობს რაღაცა ვითომ კომპრომისული ვარიანტი შესთავაზოს ხელისუფლებასთანაც ჩაეთვალოს და ამავე დროს ხალხშიც ჩაეთვალოს დაუშვათ ამ ჯგუფს, რომ აი საქმე გააკეთეს. ასეთ რამესთან ხომ არ აქვს ჩვენ საქმე. თუ კი თქვენ ბრძანებთ, რომ ფაქტობრივად რეფერენდუმის ჩატარება ისეთ საკითხზე, რომელ საკითხზეც არ აწყობს, არ არის პოლიტიკური ნება ხელისუფლებისა, რომ ის საკითხი დადებითად ხალხისთვის სასარგებლოდ გადაწყდეს, ფაქტობრივად შეუძლებლად მიიჩნევთ, ხომ თქვენ ამ საკითხზე რეფერენდუმის ჩატარებასა და მე ხალხის სასარგებლოდ აი ამ მე კი არ მივიჩნევ, ბატონო ვახტანგ. მე კი არ მივიჩნევ, ბატონო ვახტანგ. რეფერენდუმი ეს არის პოლიტიკური უფლება. ეს არის უფლება მოქალაქეების უმრავლესობისა, რომ დააფიქსიროს უმრავლესობის პოლიტიკური ნება. და ამ ნებას დაუქვემდებაროს მის მიერ არჩეული ხელისუფლებაში მყოფი წარმომადგენლების პოლიტიკური ნება. როდესაც ეს ძირითადი საკითხი არ არის გადაწყვეტილი, რა საკანონმდებლო ცვლილებაც არ უნდა შეიტანო, რომელიც ძალაში რო შევიდეს მოქალაქეთა უმრავლესობის ხელისუფლებაში მყოფი პოლიტიკური უმრავლესობის ნებაზეა დამოკიდებული. რა სახის ცვლილებაც არ უნდა შეიტანო. ბუნებრივი არის იმ შედეგზე ვერ გავა, რისთვისაც ესენი მოუწოდებენ ხალხს, რომ ამაზე ხელი მოაწერონ, რომ მათ გაუმჯობესდებათ პირობები, რომ ისარგებლებენ თავისი უფლებებით, რომ მიაღწევენ ამ უფლების რეალიზაციას და ასე შემდგომ ცალკეულ საკითხებთან დაკავშირებით. ეს ყველაფერი ბლეფია. და ამას შეგნებულად აკეთებთ, შეუგნებლად ეს სხვა საკითხი არის. და რაც შეეხება мотиваციას, მე мотиваციას ვერ განსაზღვრავ ყველა პიროვნებას, ვინც აი მოქმედებს ამ საკითხთან დაკავშირებით. აქვს როგორც ინდივიდუალური კერძო мотиваცია, ასევე აქვს პოლიტიკური мотиваცია ამ საკითხთან დაკავშირებით. ხა ინდივიდუალურ კერძო мотиваციაზე მე ვერ ვიტყვი, შეიძლება ადამიანს თავი პატრიოტი გონია, ურაპატრიოტი არის, ასე ვთქვა და შეუგნებლად აკეთებს ამ პროცესს. არც ეს არის გამორიცხული. მაგრამ არა მგონია, რომ ასეთი ბევრი იყოს. ხშირ შემთხვევაში ეს არის როგორც ინდივიდუალური კერძო ინტერესებიდან გამომდინარე, ასევე ხელისუფლების მიერ ძირითადი საკითხი
დამალვა რომ მოხდეს ხალხის წინაშე და ძირითად საკითხზე ხალხი არ გაერთიანდეს და ეს არის პოლიტიკური ნების მონოპოლია ხალხისა ხელისუფლების პოლიტიკურ ნებაზე რომ არ დაუშვას ამათი გაერთიანება რომ დაიქსახოს ეს ხალხი ამისათვის მოქმედება არის რომ ერთი იძახის რეფერენდუმში კანონის ცვლილებასთან დაკავშირებით შევიტანოთ შესწორება მეორე ამბობს მიწის საკითხი რო არ გაიყიდოს ამაში შევიტანოთ შესწორება მეოთხე იძახის რომ ჰესი არ აშენდეს ამასთან დაკავშირებით ხელშეკრულება გავაუქმოთ ამასთან დაკავშირებით გადავწყვიტოთ საკითხი შემდგომ ამას უკავშირებენ აგრეთვე ოჯახის საკითხსაც დაკავშირებით და სხვა საკითხებს ესე იგი აი ასე ცალ-ცალკე ჩამოყალიბება საკითხებისა იწვევს დაგსაქსვას ხალხისა და არ აძლევს საშუალებას მოქალაქეებს იმ ძირითად საკითხზე რაც გადაწყვეტილი არის დასავლეთში უკვე დემოკრატიულ სახელმწიფოში დიდი ხანი არის და ამაზე არის აგებული დემოკრატიის ძირითადი პრინციპი ეს ჩვენთან იქნეს ასე ვთქვათ აღიარებული და ეს პრინციპი ჩვენთან ეს ახალი კი არ არის ძველად იყო ჩვენთან და განვითარება ჩვენთან ვერ პოვა და დასავლეთში პოვა ამ პრინციპმა აი ეს მინდა ვთქვა ამ საკითხთან დაკავშირებით მოსადამე ეს ხალხი შეგნებულად მოქმედებენ თუ დაუშვათ გაცნობიერებით თუ გაუცნობიერებლად ფაქტობრივად ისინი ზუსტად აი ჩვენს მიმართულებას რომელიც ჩვენ მიგვაჩნია რომ არის პოლიტიკურად რაციონალური და უძირითადესი უმნიშვნელოვანესი საკითხი რომ ერთხელ და სამუდამოდ გადაწყდეს რომ ხალხს დაუბრუნდეს შეუზღუდავი ძალაუფლება რომელიც გამოიხატება რეფერენდუმით კანონის მიღებისა და გაუქმების უფლებაში აი ეს საკითხი მოგვარდეს ერთხელ და სამუდამოდ და ნებისმიერ დროს ჩვენ გქონდეს საშუალება პარლამენტის მიერ მიღებული კანონი რომელიც არ მოგვეწონება გავაუქმოთ ან მოახდინოთ ახალი რაღაც კანონის ინიცირება ესე იგი აი ამ ძირითად მიმართულებას რომელიც საზოგადოდ და საბოლოოდ გადაწყვეტდა რეფერენდუმთან დაკავშირებულ საკითხს ეს ძირითადი რომ მოგვარდეს აი ამას უშლის ხელს სწორედ ცალკეულ საკითხებზე რეფერენდუმის მოთხოვნით წამოწყებული ასე ვთქვათ კამპანიები და დაგსაქსვას უკეთებს აი იმ ძალებს საზოგადოების აქტიურ ძალებს და ფაქტობრივად გარკვეულწილად ხელს უშლის თავარი საკითხის გატანას. ამას ამბობ თქვენ? კიდევ ერთხელ დავაზუსტოთ. იცით როგორ არის? ეს დავაზუსტოთ, კი ბატონო. ესე იგი, ეს მოქმედებები გამოწვეული არის არა ობიექტური საფუძვლების არსებობით. ანუ რეფერენდუმის აუცილებლობის წინაშე დგას ჩვენი საზოგადოება, რომ პროგრესულად განვითარდეს. ეს საკითხი უნდა გადაწყდეს. ასე იქნება თუ ისე იქნება. და ეს უნდა გადაწყდეს კონსტრუქციულად. ანუ ეს პროცესი დესტრუქციული პროცესით არ უნდა დამთავრდეს. თუ დესტრუქციული პროცესით დამთავრდა, დაბრუნდებით უკანეს. საერთოდ თუ დავრჩებით. ესე იგი კონსტრუქციულად უნდა გადაწყდეს. ხო, ეხლა მინდა ვთქვა, ბოლომდე ვთქვა. რეფერენდუმის მოთხოვნა და ხელმოწერების შეგროვება არ არის დესტრუქციული მოქმედება. ის არის ფაქტობრივად კონსტრუქციული მოქმედება. არ არის ასე? რეფერენდუმის მოთხოვნა რა საკითხზე არის? ესე იგი, საუბარი რეფერენდუმს კი არ თხოვლობენ ეგენი. რეფერენდუმით საკონსტიტუციო თხოვლობენ კონკრეტულად საკითხის გადაწყვეტას კონსტიტუციურ ცვლილებასთან დაკავშირებით. რეფერენდუმზე თხოვობენ ამა თუ იმ საკითხის გატანას. აი ამაზე არის საუბარი. და კონსტიტუციის ცვლილება რამდენად შესაძლებელია ამ რეფერენდუმზე მაგაზე არის ზუსტად საუბარი რომ რეფერენდუმით რომ მოითხოვონ რეფერენდუმით რომ მოითხოვონ კონსტიტუციური ცვლილების განხორციელება ამ ვითარებაში ამის მიღწევაც კი პარლამენტის მიერ არის ბლოკირებული რომ ეს პროცესი განავითარონ ისეთი ცვლილება რომელიც საფრთხეს შეუქმნის პარლამენტში არსებული მოქალაქეთა უმრავლესობის მონოპოლიას
რეფერენდუმის ჩატარებასაც შეიძლება მიაღწიონ მხოლოდ და მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ კი ის ცვლილება, რომელსაც ესენი თხოვლობენ, საპარლამენტო უმრავლესობის პოლიტიკურ მონოპოლიას საფრთხეს არ უქმნის. თუ რეფერენდუმიც რო ჩატარდეს, რო ამა თუ იმ საკითხთან დაკავშირებით, თუ დარჩა პარლამენტში არსებული ჯგუფის პოლიტიკური მონოპოლია პარლამენტისა, ის რეფერენდუმის გადაწყვეტილებაც ჰაერში გამოკიდებულია, იმიტომ რომ მისი საბოლოო დამოქმედება ისევ ამ ჯგუფის პოლიტიკურ ნებაზე არის დამოკიდებული. ამიტომ ეს მოქმედება რეფერენდუმს თხოვლობენ ცალკეულ საკითხზე, რომელიც მონოპოლიის გადაცემას არ თხოვლობს ხალხისათვის და ამ წონასწორობის აღდგენას თუ არა თხოვლობს, არამედ სხვა საკითხებთან დაკავშირებით, ეს ყველაფერი შეგნებულად თუ შეუგნებლად არსებული პოლიტიკური მონოპოლიის გაგრძელებას და შენარჩუნებას უწყობს ხელს, ვინც პარლამენტში არსებობს მათი პოლიტიკური მონოპოლიის. და ეს ტიპიური ბოლშევიკური პოლიტიკური მონოპოლია, რომელიც ამართლებდა თავის დროზე იმ სახელმწიფოში, სადაც სახელმწიფო საკუთრება იყო და სხვა არის ბოლშევიკური მონოპოლია სახელმწიფოში, სადაც სახელმწიფო საკუთრება არ არის და კერძო საკუთრება არის. ანუ თვითონ ამ ხალხის არა მარტო პოლიტიკური მონოპოლია არის, არამედ ამ ხალხის საკუთრების დიქტატურაა მთლიანურად, ამ ხალხის საკუთრების უფლება არის, ამ ხალხის მხრიდან მთელი მოქალაქეების საკუთრების კერძო უფლების მითვისების ფაქტი არსებობს და ასეთ ვითარებაში ნებისმიერი ასეთი მოქმედება იმ შედეგს, რასაც ელოდება ხალხი აქედან, ცალსახად არ აყენებს ამ შედეგს. ესე იგი გამოდის აქედან, რომ ეს მოქმედება თვითონ შეგნებულად თუ შეუგნებლად არის ხალხის პოლიტიკური გაბრიყვება და ჩამოცილება იმ ყურადღებისა ხალხისა იმ ძირითადი საკითხიდან, რომელიც უნდა ეხებოდეს ამ საპარლამენტო პოლიტიკური მონოპოლიის ერთხელ და სამუდამოდ გაუქმებას და ამისათვის წერტილის დასმას. ამ საკითხის ნაცვლად გადმოსული არიან ამ საკითხზე. ამ თვალსაზრისით, ბუნებრივია ეს ხელს უშლის უშუალო დემოკრატიულ მოთხოვნას ძალაუფლების აღდგენასთან დაკავშირებით, მაგრამ კი არ ეწინააღმდეგება ამ საკითხს. ეს ამ საკითხებს ჩვენ ძალადობით ვერ მოვარეგულირებთ, ან რამდენიც არ უნდა ვიყვიროთ ამასთან დაკავშირებით. ეს ხალხმა უნდა გააცნობიეროს თვითონ, რომ ეს არის პოლიტიკური სიბრიყვე და ამ მიმართულებით მარტო მოქმედება კი არ არის, ამას ხო ფინანსები ჭირდება ამ საკითხის მოგვარებას და ეს ვინც ამ საკითხებს აკეთებს, ფინანსური წყაროც აქვს, მაგრამ და ფინანსურ წყაროსაც ჩაულობენ ამ მიმართულებით და მე ხლა ჩემ შეხედულებას ვლაპარაკობ, ამაში ალბათ მოქალაქეები წღებულობენ მონაწილეობას, ბევრი იმ იმედით, რომ რაღაც შედეგს მიაღწევენ. როდესაც შედეგი თითქმის ძალიან დაბალია ალბათობა იმისა, რომ იმ შედეგს მიაღწევენ, იმიტომ რომ ეს მონოპოლიის წინააღმდეგ არ არის მიმართული, ისევ იმათ ხელში არის დარჩენილი საბოლოო სიტყვა, ვისაც აქვს ხელისუფლებაში პოლიტიკური მონოპოლია. აი ეს მინდა ვთქვა. ეთილი, მოკლედ საბოლოო დროს შევაჯამოთ ეს საკითხი. გამოდის, რომ ეს ჯგუფები თავიანთი პოლიტიკური იმიჯისთვის ან რაღაც გარკვეული ფინანსური წყაროსთვის, რომელიც მოიძიეს, არა, აი ამ მიზნით მოქმედებენ. აი ამ ცალკეულ საკითხზე რეფერენდუმის იქნებ ბოდიში ვახტანგ, იქნებ პოლიტიკური მიზანში გამოიხატება ბატონო ვახტანგ, პოლიტიკურ მიზანში გამოიხატება მხარდაჭერის მოპოვება არჩევნებში მონაწილეობის მიზნით, თქვათ ხელისუფლებაში მოსვლისათვის. ანუ ეს პროცესი გარკვეულ რეიტინგს უპოვებს იმ ხალხს, ვინც ამ პროცესში მონაწილეობენ. ეს არის პოლიტიკური მიზანი, ფინანსური მიზანი გითხარით, რაც არის და როგორც არის, ხო? ხლა რა არის და როგორ არის? ამას ჩვენ ვერ განსაზღვრავთ. ეს мотиваცია ორივე და აი რომ ეს мотиваცია მოქმედებდეს, ამას ქმნის თვითონ სახელისუფლებო მონოპოლიურად ხელისუფლებაში მყოფი პოლიტიკური უმრავლესობა. ლეგალურ კანონით არის ეს დაშვებული, რასაც მე ისე უკანონოდ კი არაფერს არ აკეთებენ. ეს ყველაფერი სამართლებრივი პროცესი, ყველაფერი კანონიერი არის. და რო იძლევა ამის საშუალებას, რომ ესეთი მოქმედება მოხდეს, რომ პოლიტიკურად ხალხი გაბრიყვდეს და ძირითადი ყურადღები, ძირითადი საკითხიდან ყურადღება ამაზე გადმოიტანოს და დაიქსაქსოს, ამის საშუალებას ქმნის ზუსტად აი ეს პოლიტიკური უმრავლესობა, რომელიც არის ხელისუფლებაში, ავტორიტარულ, პარტოკრატიული პოლიტიკური უმრავლესობა. აი ეს არის ამისი მიზეზი. ეს ხალხი კი არ არიან როგორც ასე ინდივიდები ამისი მიზეზი. თვითონ
ნუ ბუნებრივია ესეც მოქმედი პირები არიან ამ საკითხში ჩართულები, მაგრამ мотивაციას იმისას რომ ამათ მასე იმოქმედონ თვითონ ეს პოლიტიკური უმრავლესობა ქმნის. უნდა თუ არ უნდათ ამათ მათი პოლიტიკური და ფინანსური манипуლირების ქვეშ ხდებიან იმ ბერკეტებით, რომელიც ხელში გააჩნიათ მათ თუ ამ პოლიტიკურ მონოპოლიას მათ არ დააკარგვინებ. არა და აი მარტივად შეიძლება ამ საკითხის გადაწყვეტა. ჩვენთან ეს უფლება 1991 წლის 29 იანვარს ეს ზვიად გამსახურდიას დროს მიღებული კანონია რეფერენდუმის შესახებ. სადაც კონკრეტულად არის ჩამოყალიბებული მოქალაქეებს კანონის მიღების და გაუქმების უფლებაც გააჩნიათ, ცალკეული კანონ პროექტების შემუშავების და გატანის უფლებაც გააჩნიათ, შემდგომ ცალკეული კანონის პუნქტების განმარტებაც გააჩნიათ და სხვა საკითხების გადაწყვეტა. თვითონ საკანონმდებლო დონეზე არის ეს გადაწყვეტილი, ეს საკითხები. და ისმის კითხვა ეს იმას კი არ მოიაზრებს, რომ მოქალაქეებმა მართლა თვითონ უნდა წერონ კანონ პროექტები და ასე შემდგომ და ასე ვთქვათ, სამართლებრივი განათლება ვისაც არ გააჩნია, კანონები უნდა წეროს და კანონები მიიღოს. ამაზე არ არის საუბარი. როგორც პარლამენტში რა, პარლამენტში თქვენ გონიათ ის 150 დეპუტატი რო არის, ჭკუით უსკდებათ თავი და ყველა იურისპრუდენცია იცის და კანონები ესმით. იმათაც ყავთ გარკვეული ჯგუფი აყვანილი, რომელიც კანონებს უწერს, ხო? და აქედან გამომდინარე ღებულობენ კანონებს. ესე მოიაზრება ის, რომ ის ხალხია, ხელისუფლებაში ვინც არის, ისიც ხალხია. ვინც მათ კანონებს უწერს, ისიც ხალხია და გარეთ ვინც დარჩენილია, ისიც ხალხია და მთლიანად სამეცნიერო, ასე ვთქვათ, მეცნიერული ელიტა, რომელიც ჩვენთან არსებობს, ვთქვათ, იურისპრუდენციაში, ისიც ხალხია. და მათ ძალიან მწყინვალე კანონები შეუძლიათ მოამზადონ და ამ კანონების პირდაპირ რეფერენდუმით მიღებით შეიძლება პარლამენტზე უკეთესი კანონები მიიღოს. მაგრამ აქ მთავარი ის კი არ არის ვინ ღებულობს კანონებს მარტო და რომ ვინ უფრო უკეთეს გადადეს. მთავარი ის არის რომ რეფერენდუმით კანონის მიღების უფლება როცა გააჩნია ხალხს, ეს იმიტომ კი არა აქვს რომ კანონები მიიღოს ხალხმა და სახელმწიფო მარტოს. ეს იმიტომ აქვს რომ პარლამენტში ვინც გაძღვრება თუ შევა თქვათ, ასე ვთქვათ, კონკურენციით არჩევნებში, მათ ვერ გაბედონ ისეთი კანონის მიღება, რომელიც მოქალაქეთა უმრავლესობის ინტერესებს არ ემსახურება, არ რომ მათ ჯიბეში არ უწყობს ხელს ეკონომიურ პოლიტიკას ისეც და სამართლებრივს, რომ მათ ჯიბეში, უმრავლესობის ჯიბეში, გროვდებოდეს ფული და არა უმცირესობის ჯიბეში. ამაზე არის ლაპარაკი, არც უნდა დაჭირდეთ კანონების მიღება მოქალაქეებს, მათი კანონი და მათი შეგრძნება ჯიბი არის. ჯიბე თუ სქელდება მათი ანუ მოსახლეობის ხალხის ჯიბეზე საუბრობს პარლამენტი იმ კანონებს და გააგრძელებს, მაგრამ ჯიბე თუ ხალხის ჯიბეზეა ლაპარაკი აქტორი, აბა იმაზე კი არა ის ლაპარაკი, რომ გინდა თუ არა პოლიტიკური უფლება რატო უნდა რეფერენდუმით კანონის და მიღების გაუქმების ხალხს? იმიტომ უნდა ეს პოლიტიკური უფლება რომ კარგად იცხოვროს და კარგი ცხოვრების იმაში კი არ გამოიხატება რომ წარმარა რეფერენდუმზე იღებოს კანონები მიიღოს და სახელმწიფო მართოს. თუ კი ეს დამატებით თვითონ დააწვება ისედაც ვინ შრომობს, ბიზნესი აქვს, ჰონორარს ღებულობს, თუ ხელოვნების მუშაკია თუ ასე შემდგომ ეს საკითხები, მაშინ რა ხელისუფლება რაღაცი ჭირდება. ეს იმისთვის არის რომ ხელისუფლებამ ვერ გაბედოს ისეთი კანონების მიღება, რომ მოქალაქეთა უმრავლესობის ინტერესების მიხედვით არ იქნეს გადაწყვეტილი მთელი რიგი პოლიტიკური საკითხები, ისეთი როგორიც არის მაკრო და მიკროეკონომიკური პოლიტიკა, სამართლებრივი პოლიტიკა და ასე შემდგომ, სოციალური პოლიტიკა და ასე შემდგომ. და ბუნებრივი არის კერძო საკუთრების უფლება და ასე ვთქვათ, ადამიანის უფლებები და უმცირესობის უფლებები ცალსახად უნდა იქნეს დაცული. როგორ შეიძლება ან ადამიანის უფლებებზე ილაპარაკო, ან ის კერძო საკუთრების უფლებაზე, ან თქვათ უმცირესობის უფლებებზე, როდესაც ყველაფერი ეს დამოკიდებული არის ხელისუფლებაში ყოფილი უმრავლესობის პოლიტიკურ ნებაზე. და მათ მიერ მიღებულ კანონებზე და ამავე დროს იმ ახსრულებელ მექანიზმზე, რომელთა პროცესუალური კანონებიც თვითონ ამ ხელისუფლების მიერ მიიღება და ხალხიც, ვინც ამას აღასრულებს, თვითონ ამ უმრავლესობის მიერ ინიშნება და ხალხი უმრავლესობაზე არის ლაპარაკი მოქალაქეთა. ამ საკითხებში ვერ ერება, ვერავით ვერ ბლოკავს. ამაზეა საუბარი. გასაგებია. ბატონო მაჟა, ალბათ ამ გადაცემაში ვერ მოხერხდება კონკრეტულად შევეხოთ აი ამ ჯგუფების ინიციატივებს, ну, არ დავასახელებთ ცხადია ამ ჯგუფებს, ან მე მაგალითად სულაც არ მაქვს პრობლემა, რომ ეს ჯგუფები დავასახელოთ. აი, ამისი პრობლემა მე პირადად არ გამაჩნია, იმიტომ რომ თუ კი იქნება კორექტული და ჯანსაღი კრიტიკა, აი მათი, ასე ვთქვათ, მოქმედებების მიმართ, არა, პოლიტიკურად, რამდენად პოლიტიკურად მიზანშეწონილია აი მათი მოქმედებები, თუ კი იქნება ამის მიმართ ესე იგი ჯანსაღი კრიტიკა, ეს მხოლოდ საერთო საქმეს წაადგება. ამიტომ მე მაგალითად
დავასახელებდი კიდეც და სათითაოდ განვიხილავდი აი ამ ჯგუფების მოქმედებებს, რომლებიც ფაქტობრივად დაგსაქსვას უკეთებენ აი ხალხში იმ ძალებს, რომლებიც მოწადინებულები არიან, რომლებიც პოლიტიკურად აქტიურები არიან და ყურადღების გადატანას ახდენენ ფაქტობრივად არა ძირითად საკითხებზე. აი ბატონო ვახტანგ, ზუსტად ბოდიში ბატონო ვახტანგ, გერთვებით ბატონო ვახტანგ, ბოდის მოგიხდით. ზუსტად ეს არის მიზანი ხელისუფლების პოლიტიკური უმრავლესობისა, რომ ხალხმა დაერიოს ერთმანეთს. ჩვენ დავიწყოთ ახლა ამ ჯგუფების კრიტიკა და აი ამ კრიტიკაში ჩაეფლოს მთელი ჩვენი მოძრაობა. აქ ამათ კრიტიკა საზოგადოება და ბუნებრივი პოლიტიკური პროცესები თვითონ გამოაჩენენ ამით მცდარობას პოლიტიკური თვალსაზრისით და მათი მოქმედების ეთიკურ მხარესაც. თავარი აქ არის რომ უშუალოდ რეფერენდუმით კანონის მიღების და გაუქმების უფლების უშუალო დემოკრატიული პოლიტიკური პროცესი მისი კონცენტრაცია მოხდეს და ხალხის დაჯგუფება მოხდეს ამ მიმართულებით. როს ვიდრე ჩვენ აი ამ მიმართულებას არ გავაძლიერებთ, ესეთი ჯგუფები უამრავი იქნება და უამრავი წარმოიქმნება და ეს საბოლოო ჯამში დესტრუქციულ პროცესამდე მიიყვანს კლიენად ჩვენ საზოგადოებას. ამის პასუხი არის მხოლოდ და მხოლოდ იმ მოთხოვნის გაძლიერება, რომელიც უშუალო დემოკრატიულ მოძრაობას აქვს წამოყენებული და მისთვის უფრო კომპეტენტური მოქმედება და უფრო აქტიური მოქმედება და გაერთიანება ხალხისა ამ მოთხოვნის მიმართ. აი ეს უნდა შევძლოთ იმ ხალხმა, ვინც ამ მიმართულებით მუშაობთ. რაც შეეხება მათ კრიტიკას, ეს კრიტიკა არ ზღირს ამაზე დროის დაკარგვა, იმიტომ რომ ეს კრიტიკა მათ რეკლამას უფრო უწევს ხელს და მათ ასე ვთქვათ არსებობის გამოჩენას საზოგადოებაში. ამიტომ ეს არ არის მიზანშეწონილი ჩემი შეხედულებით. აჰა, ესე იგი თქვენ იმის მომხრე ხართ, რომ დაე ამათმა, მე ცოტა არ იყოს ვერ ვემხრობი აი ამ თქვენს მიმართულებას, რომ დაე ამ ხალხმა გააბრიყოს ეს ხალხი, მივცეთ საშუალება. ეხლა თუ უნდათ რომ ხალხი გააბრიყონ და ხალხსაც უნდა, ბოდიში ერთ წუთი. თუ ხალხს სურს რომ გაიბრიყოს თავი თუ მოქალაქეებს სურთ, ხო მიგავლენ იმ შედეგზე, რომ მივლენო, ნახავენ, რომ არაფერს არ მისცემს, ხო? ეს შედეგად არ დადგება. ჩვენ ვერ ვაიძულებთ ხალხს, რომ ჭკვიანი გახდეს. ნაწილზე არის საუბარი, ხო? შეგვიძლია ამასთან დაკავშირებით განმარტება მივცეთ, ისეთი, როგორც ახლა ვაკეთებთ. მაგრამ როგორც კონკრეტულად ჩვენ დავკონკრეტდებით ამ საკითხზე, რომ აი ეს აკეთებს და ასე და შემდგომ ეს არ არის მიზანშეწონილი, ამას ვლაპარაკობ, თორე ეს მიმართულება რომ ცდარია და ეს უნდა აკრიტიკო და გამოხვიდე და ეს უნდა გამოხვიდე იმ პოზიციიდან, როგორც ახლა ვლაპარაკობთ, რომ რისთვის არის ეს ყველაფერი და რომ ეს პოლიტიკური უფლების მოპოვება არის, მთავარი რომ ეს პოლიტიკური სიკეთე უნდა მოიპოვო, არა ცალკეულ კანონში რაღაც მუხლი შესწორებაზე დახარჯო ამდენი რესურსები, რომელიც შედეგად მაინც ვერ მოგიტანს იმ პოლიტიკურ სიკეთეს, რომელიც მერე მოგცემს ეკონომიურ სიკეთეს, სულიერ სიკეთეს და კეთილდღეობით ცხოვრების შესაძლებლობას და საშუალებას. თუ ამას არ გაძლევს ეს და მხოლოდ ფორმალური მოქმედება არის სამართლებრივი ცვლილებისათვის და ეს სამართლებრივი ცვლილება იმისთვის უნდათ, რომ დაიძახონ საზოგადოებაში, რომ ჩვენ განვახორციელეთ ეს და გამარჯვებულები ვართ ხალხის მოტყუებით, ხომ? მაშინ ამ პროცესზე თვითონ ხალხი მიხვდება და ჩვენც შესაბამის განმარტებებს ვაძლევთ ამასთან დაკავშირებით, რომ ეს მცდარია. და მეორე მხრივ ეს ცალსახად მცდარია, იმიტომ რომ აი ზოგიერთი აცხადებს, რომ 40-58 კანონი ცვლილებები გვაქვს განხორციელებული. უამრავი ცვლილებები არის, მაგრამ შედეგი რა არის 70 წლის განმავლობაში. ამაში არის საქმე. ის საკანონმდებლო ცვლილება შედეგს იძლევა? რამდენი საკანონმდებლო ცვლილება იყო იმის იმედით, რომ უკეთესობისკენ იქნებოდა ჩვენი ცხოვრება წარმართული და ის საკითხები, რასაც ჩვენ ვლაპარაკობთ, იქნებოდა გადაწყვეტილებული. არც ერთი საკანონმდებლო ცვლილება ამ შედეგზე ვერ გადის. ვერ აკეთებენ ამ შედეგს. საბოლოო ჯამში ნებისმიერი საკანონმდებლო ცვლილების შედეგი დამოკიდებულია ხელისუფლებაში მყოფი მოქალაქეების პოლიტიკურ უმრავლესობის ნებაზე. ისეთი საკანონმდებლო ცვლილება, რომელსაც ვერ განახორციელებს ადამიანი და წლები დაჭირდება იმის განახორციელებას, ასეთი უფლება რომ გქონდეს კიდევაც. რა შეჭირდება ესეთი უფლება ამიხსენეთ? სასამართლო რა შეჭირდება ადამიანს? თუ კი სამართალს ვერ მიაღწევს მოქალაქეთა 80%.
უფლება რო გააჩნია და იმ უფლების რეალიზაციას ვერ მიაღწევს. ისეთი პროცესუალური ნორმები არის და ისეთი ხარვეზები არის, დისპოზიციური ნორმებია და რომელშიც პოლიტიკური ფაქტორია ჩადებული და ეს პოლიტიკური ფაქტორი არის გადამწყვეტი. გეკითხებით ასეთი უფლება რა სჭირდება? ეს ხო ფორმალური უფლება არის. კეთილი ჩვენ უკვე თითქმის 40 წუთზე მეტი ვისაუბრეთ ამ საკითხზე. ესე იგი ბატონი დავით კიზირია მინდა შემოვიყვანო, მაგრამ სამწუხაროდ რაღაცა ტექნიკურად ვერ ვაკეთებ ამას. ადრე ეს მოახერხე, მაგრამ ეხლა უკვე რაღაცა თქვენი გამოსახულებაც ცოტა რეკოს დაიკარგა, რატომ დაიკარგა? უпроსორად ბუნდოვნა დაჩვენებს თქვენს გამოსახულებას. ვერ ხვდები რატომ, რა ხდება? ერთი წუთით მაგას გამოვასწორებ ახლა. ეხლა კი ბატონო. ეხლა მე ვფიქრობ ნორმალურია. ხო, სამწუხაროდ აქ იყო ფუნქცია სურველების შემოყვანის, მაგრამ ვერ ხედავ აი ამ ფუნქციას და ვერ შემომყავს ბატონი დავით კიზირია. რაც ძალიან სამწუხაროა, მოკლედ ამ ტექნიკურმა პრობლემებმა ცოტა არ იყო შეგვაფერხა. ძალიან სამწუხაროა, გეთანხმებით. გასაგებია, რას ვიზავთ, მოდით ჩვენ გადავიდეთ მეორე საკითხზე, ბოდიშ ვიხტვი ბატონ დავითს ამ ტექნიკური რაღაცა ხარვეზისთვის. ჩვენი მეორე საკითხი გახლავთ რიონის ხეობის მცველების მოთხოვნებისა და მოქმედებების პოლიტიკური მიზანშეწონილების შესახებ. იცით, რიონის ხეობის დამცველებმა დიდი გზა გამოიარეს, საკმაოდ მძიმე გზა გამოიარეს, მე ვიტყოდი, საკმაოდ დიდი ნებისყოფა გამოიარეს, დიდი ნებისყოფა გამოიჩინეს და ფიქრობ ის ახალგაზრდები, რომლებიც აი ამ მოძრაობას, ასე ვთქვათ, უდგანან სათავეში, საკმაოდ მომზადებულები არიან იმისთვის, რომ გარკვეულ პროვოკაციებს არ წამოეგვან. აქ საუბარია ხელისუფლების მხრიდან მოწყობილ პროვოკაციებზე. და მაგრამ არის რაღაც გარკვეულ ზღვრამდე შეიძლება ეს საკითხი ასე სტაბილურად მიდიოდეს და იქ რაღაცა დიდი ექსცესებს და კატაკლიზმებსთან არ კონდეს საქმე, მაგრამ სადამდე გაძლებენ. აქ უკვე ნერვების თამაში ირთვება, ვინ უფრო გაუძლებს აი ამ დროს, აი ამ ნერვებს. სამწუხაროდ აქ ჩემი აზრით რიონის მცველების მხარეს კი არის რაღაც გარკვეული პოტენციალი, მაგრამ ხელისუფლებას აქვს უზარმაზარი საშუალებები ზემოქმედება მოახდინოს ცალკეულ ადამიანებზე, გარკვეულ ჯგუფებზე, სხვადასხვა მოტივაციების შექმნას და არა მარტო მოტივაციები, გარკვეული პროვოკაციები მოაწყოს იქა და დაღლილ დაქანცული და აი ამ ბრძოლით გათანგული დაუშვათ რამდენიმე ადამიანი გამოიყვანოს მწყობრიდან და გააკეთებინოს ისეთი რამ, რომელიც ფაქტობრივად გახდეს გარკვეული დესტრუქციული მოქმედებების საფუძველი. აი ამისი საფრთხეს ვხედავ მე ფაქტობრივად. ეხლა იმ დონემდეა მისული რიონის ხეობის მცველების მოძრაობა, რომ ფაქტობრივად უკვე მე ვფიქრობ დადგა დრო საკმაოდ დიდი სიფრთხილით მოეკიდონ ნებისმიერ ნაბიჯს, მაგრამ ისინი გაურბიან პოლიტიკური საკითხების, ასე ვთქვათ, წამოწევას. პირიქით ისინი ამბობენ, რომ აი ჩვენ პოლიტიკაში არ ვერევით,
ჩვენ პოლიტიკა არ გვაინტერესებს, ჩვენ გვაინტერესებს აი ის საკითხი, რომ დაუშვათ ეს კომპანია, რომელიც იქ პროექტს ახორციელებს, ნამახვან ჰესის პროექტს ახორციელებს, ეს ამ კომპანიამ დატოვოს რიონის ხეობა და ის მიწები, რომელიც ფაქტობრივად გასხვისდა ხელისუფლების მიერ და რომელიც ფაქტობრივად დამალული იყო და ეხლა გამომზეურდა ეს საკითხი, აი ეს მიწები დაუბრუნდეს სახელმწიფოს და ხალხს. კი ბატონო, მე ვსვავ ასე საკითხს. დაუშვათ და მოხდა სასწაული და ხელისუფლებამ ეს გააკეთა. კომპანია ენკასთან გაწყვიტა ხელშეკრულება, არ მორიგდა მასთან და გავიდა ეს კომპანია ენკა ამ რიონის ხეობიდან და ეს მიწებიც, ასე ვთქვათ, ამ მიწების ნაციონალიზაცია უკან დაბრუნებაც მოხდა. ის მუხტი, რომელიც შეიქმნა აი ამდენი თვეების მანძილზე, ის ადამიანები, რომლებიც იმედის თვალით უყურებდნენ აი ამ მოძრაობას და რომელიც აი თანდათან იზრდებოდა, არა? და რომლებიც ხედავდნენ აი ამ რიონის ხეობის დამცველებში ფაქტობრივად ეროვნული მოძრაობის მასტიმულირებელ რაღაცა ძალას, ხო? ფაქტობრივად აი ეს ამ ადამიანებს რას ეუბნებიან თუ კი მარტო ერთი საკითხი აწუხებთ მათ, აი დაუშვათ ლოკალურად რაღაც საკითხის გადაწყვეტა, აი პრობლემის მოგვარება, რომ ხეობიდან გავიდეს კომპანია და მიწები დაუბრუნდეს ხალხს. შესრულდა დაუშვათ ეს რა, ეს მუხტი წყალში უნდა მოვისროლოთ. ესე იგი, არ გავაგრძელოთ ჩვენი ბრძოლა ხალხის სუვერენიტეტის დაბრუნებისთვის. მე ვსვამ აი ასეთ კითხვას. რამდენად სწორია მათი მოქმედებები აი ამ თვალსაზრისით. რატომ არიდებენ ისინი თავს დააყენონ პოლიტიკური საკითხები და ზუსტად მიზანში მოარტყან და არა ის, რომ მიზანს აარიდონ თავიანთი მზერა. მე მაინტერესებს, არის თუ არა დღეს ის სიტუაცია რიონის ხეობაში, რომ უკვე დაიწყოს პოლიტიკური მოთხოვნების გახმოვანება, მათ შორის ხალხისთვის სუვერენიტეტის დაბრუნების საკითხზე. აი ეს კითხვა მაქვს მე აქვე გავცემ პასუხს და უკვე თქვენ დაგითმოთ ეთერს, რომ ჩემი აზრით ეს მომენტი უკვე დგება. ისმენთ ბატონო ვაჟა. პირველ რიგში თქვენ მნიშვნელოვანი კითხვა დასვით, რატო არის ჩვენთან პოლიტიკური მოქმედება დისკრედიტირებული? ესე იგი, რატო აერიდება ყველა, რომ თავის მოქმედებაში კონკრეტულად, თქვათ, ერთობლივად როდესაც ხალხი მოითხოვს ან სოციალურ საკითხს, ან საკუთრების საკითხს, გნებავთ რიონის ხეობის საკითხთან დაკავშირებით, ტერიტორიის საკითხს და ასე შემდგომ. რატო უვლიან გვერდს პოლიტიკურობის ხსენება, რატო არ უნდათ და რატო გონიათ, რომ ეს პოლიტიკურობა, ასე ვთქვათ, ის არის ისეთი სცენარი რაღაცა ისეთი, რომ თუ ახსენეს და ასე ვთქვათ, მოგიღებს ბოლოს და გაგანადგურებს, ხო? ანუ კეთრი ხო არ არის პოლიტიკურობა რო ახსენო ისეთი, რომ ყველა ერიდება ამის დასახელებას. ეს მომდინარეობს საბჭოთა კავშირიდან, ჯერ. თქვენ გახსოვთ ალბათ, ძველად იყო ასეთი ტერმინი, რომ ადამიანი როდესაც ერეოდა ხელისუფლება იყო ეს თუ ხელმძღვანელობა თუ ვინც იყო მის საკითხებში, იმ სახელმწიფოში, სადაც საუბარი იყო, რომ ყველაფერში უნდა ჩაერიოს, მოქალაქეების არის ყველაფერი, ხალხის არის და ასე შემდგომ და ვალდებულიც იყო, ჩარეული იყო. ინტრიგანს ეძახდნენ ასეთ ადამიანს, ანუ ინტრიგანი არისო. თუ მოეწებებოდა ინტრიგანის სახელი, უპირისპირდებოდა მაგას სულ ყველა. და ასე ვთქვათ, გაწამებული ქონდა ცხოვრება, ხო? ასე იყო. დაახლოებით ასე არის ჩვენთანაც ახლა პოლიტიკურობა და იმიტომ ერიდებიან, რომ პოლიტიკურობაში მოიაზრებენ ხელისუფლებაში მოსვლას. და ერიდებიან თვითონ ორგანიზატორები ამ საკითხისა, რომ მათ არ დაარქვან ხელისუფლებაში
მოსვლის მსურველები, რომელიც თავის რეიტინგს იმაღლებენ, ამ პროცესებით მთლიანად და ეს პროცესი არ ჩაიშალოს. ეს არის мотиваცია აი ამ საკითხისა. ეს მინდა მივთქვა. მაგრამ სტარი არის ეს მიდგომა იმდენად, რამდენადაც პოლიტიკურობა თავად და ეს პოლიტიკა პირველად არისტოტელმა ახსენა ეს სიტყვა და წიგნიც აქვს მაგას პოლიტიკა ასეთი ნაშრომი გამოქვეყნებული. პოლიტიკაში მოიაზრება არა მარტო სახელმწიფოს მართვის ხელოვნება და თქვა შესაძლებლობის ხელოვნება, არამედ პოლიტიკაში მოიაზრება და პოლიტიკურობაში მოიაზრება ადამიანის თვისება. აი როგორც ადამიანი განსხვავებული არის ცხოველისაგან გონიერებით, გონიერება გააჩნია ადამიანს, ცხოველს გონიერება არ გააჩნია. ახლა გონიერება არ ნიშნავს, რომ რაღაც გამიზნულ მოქმედებაზეა საუბარი. გონიერება ფართო ცნება არის უფრო, ხომ? გონიერი არსება არის ადამიანი. ასევე არისტოტელი ადამიანს უწოდებდა პოლიტიკურ ცხოველს. ამაზე დავაა ზოგი ცხოველს ამბობს, ზოგი არსება თქვაო, მაგრამ პოლიტიკური ცხოველი არის ჩემი შეხედულებით ჩამოყალიბებული და ეს მოიაზრებს იმას, რომ პოლიტიკურობა ადამიანში გამოიხატება იმაში, რომ თავისი ინდივიდუალური მოთხოვნილების დაკმაყოფილების დროს, რაც არის мотиваცია ადამიანის ცხოვრებისა, ადამიანი უნარი გააჩნია, რომ სხვასთან ერთად გაერთიანებულად საზოგადოებრივი პირობების შესაქმნელად ერთობლივად იმოქმედოს იმისათვის, რომ თავისი ინდივიდუალური მოთხოვნილების დაკმაყოფილება უფრო კომფორტულად შეძლოს. ანუ პოლიტიკურობაში გამოიხატება ისეთი საკითხის გადაწყვეტა, როცა პიროვნულად საზოგადოებრივად ვერ აკეთებს ადამიანი და ჭირდება მას სხვასთან ერთად გაერთიანებულად ამ საკითხის გადაწყვეტა. ანუ პოლიტიკაში მოიაზრება ის, რომ სამი ადამიანიც რო გაერთიანდნენ და რაღაცის გადაწყვეტა დააპირონ ერთად გაკეთება ამის, ეს უკვე პოლიტიკა არის. მით უმეტეს, როცა ასეთ საკითხის გადაწყვეტაზეა შეგროვებული ათასობით ხალხი, როგორც ნამახვან ჰესის მშენებლობა არის, ეს ბუნებრივია, ეს პოლიტიკური პროცესია, ეს არ არის რამდენიც არ უნდა იძახონ მათმა ორგანიზატორებმა, რომ ეს არაპოლიტიკურია, არაპოლიტიკური არის იმ შინაარსით, რომელსაც ისინი დებენ და ნამდვილად ეს არ არის მათი ორგანიზატორ, ვინც ორგანიზაციას უწევს ამ პროცესებს, მათი მიზანი, რომ აი ამ პროცესით ხელისუფლებაში მოვიდნენ და რეიტინგი აიმაღლონ. ეს ნამდვილად არ არის. ხალხისთვის თავდადებული ხალხია ეს. ცალსახად ჩანს, მაგრამ ეს პოლიტიკური მოქმედება არის და სასიცხვილო ამაში და დასამალი არაფერი არ არის. ამას ხაზი უნდა გაესვას, რომ ეს მით უმეტეს, რომ ეს მოთხოვნა პოლიტიკური ხელისუფლების, პოლიტიკური ნების გარეშე, ვინც არის ხელისუფლებაში, არ არსებობს შესაძლებლობა, რომ ეს მოთხოვნა გადაწყვეტს სამართლებრივი, მხოლოდ და მხოლოდ სამართლებრივი გზით, რამდენიც არ უნდა ეცადონ მათ. ახლა მე ამაზე ხაზს გავუსვამ კიდე ერთ საკითხს, რამხელა საკითხთან არის ეს დაკავშირებული და როგორ ძლიერ პოლიტიკურ ნებასთან არის დაკავშირებული. თვითონ ეს პროექტი, რომელიც 800 მილიარდ ინვესტიციას ეხება და თვითონ ხელმოწერა ამ პროექტის 800 მილიონს გარანტია უდგება 800 მილიონს, ხო 800 ბოდიში 800 მილიონს ეს და ხელმოწერა საბუთზე, ანუ ხელშეკრულებაზე, რომ სახელმწიფო არის გარანტი აი ამ პროექტის განხორციელებისა და თანაც იმ პირობებში, რა პირობებიც არის იქ ჩადებული და ამავე დროს ის საკითხები კიდევ ტერიტორიასთან დაკავშირებით, რაც გადაეცემა იმ ხარეს, ვისაც ეს უფლება, ანუ ამ პროექტის განხორციელების უფლება და ამ პროექტის მესაკუთრე ხდება, თვითონ ეს საბუთი არის უკვე 800 მილიონის ფასის, გამიგეთ რა ზელაპარაკი. ესე იგი, აი თვითონ ეს ქახალდი რო შეიქმნა, მისი ფასი არის 800 მილიონი, ის აძლევს საშუალებას ამის ფლობელს ნებისმიერ ინსტანციაში, საბანკო, საფინანსო სტრუქტურაში მივიდეს და ეს 800 მილიონი სესხად აიღოს, მიხვდით ასე ვამბობ, ანუ ფულით აიღოს ამის საშუალებას აძლევს, ეს უკვე ფასეულობა არის. და ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ასეთი ფასეულობა რო შეიქმნა და ეს პროცესი ამოქმედდა უკვე და ბუნებრივია, მე არა ვარ დეტალურად გარკვეული ამ საკითხებში და ვერ მიცემ ჩემ თავს უფლებას ყველაფერზე დეტალურად ვილაპარაკო, მაგრამ ბუნებრივია, რომ ფინანსირება მიმდინარეობს ამ საკითხისა. ესე იგი, თქვენ როგორ ფიქრობთ ეხლა 800 მილიონზე რომ უარი ათქმევინონ იმ ჯგუფს, ვინც ეს ფული მოიპოვა და შემდგომისათვის ეს ქონება უნდა კონდეს მას, ასე ვთქვათ, მესაკუთრე უნდა იყოს ეს. ამის გაკეთება იმით შეიძლება, მარტო კანონი რომ მიიღოს ვინმე, რამე ამ კანონით გააკეთებენ, თუ კი პოლიტიკური ნება არ იქნება იმ ჯგუფისა, ვინც ხელისუფლებაში არის. და დაინტერესებული არის ამ საკითხით, ბუნებრივი არის იმ პოლიტიკური ნების შემქმნელი პიროვნებები, ვინც არიანი გაერთიანებული. ეს ცალსახაა, ხო?
ესე იგი რა გამოდის ახლა აქ გამოდის რომ აქ ეს პროცესი სამართლებრივი პროცესი კი არ არის მაგრამ აუცილებელი არის სამართლებრივად მშვიდად და არა დესტრუქციულად მოქმედება და სწორედაც არის ვინც აი ამ პროცესს ასე ვთქვათ ორგანიზაციას უწევს რომ არ უშვებს ამ დესტრუქციულ მოქმედებას ეს აუცილებელი პირობა არის ამ პროცესისა რომ ეს დესტრუქციული არ უნდა გახდეს მაგრამ ასევე აუცილებელი პირობა არის რომ ამ პროცესს წინ პოლიტიკური მოთხოვნა როგორი პროცესიც არის და სადაც მიდის ამის გადაწყვეტის საკითხი ის პოლიტიკური მოთხოვნა აუცილებლად უნდა იქნეს გამოყენებული ეს არის რეფერენდუმით კანონის მიღების და გაუქმების უფლება მხოლოდ ხალხს შეუძლია თავისი გადაწყვეტილებით აი ეს 800 მილიონიანი პროექტი შეაჩეროს და ასე ვთქვათ გადაათამაშოს ეს ისეთნაირად რომ სახელმწიფოს ინტერესები მოქალაქეების უმრავლესობის კერძო ინტერესები და ეროვნული საზოგადოების ინტერესები მასში იქნეს ჩადებული სხვა ასე ვთქვათ საშუალება და შესაძლებლობა ამ საკითხის გადაწყვეტის არ არსებობს ისე რომ ეს პროცესი თუ მათ შეძლეს ეს შეინარჩუნონ კონსტრუქციულობა ამ საკითხში რამდენიც არ უნდა იზახონ რომ ეს არაპოლიტიკური პროცესია თვითონ მივა ეს პოლიტიკური პროცესი ამ პოლიტიკურ მოთხოვნამდე და გააჟღერდა კიდევაც ეს პოლიტიკური მოთხოვნა მაგ პროცესზე აი ეს მინდა ვთქვა ამ საკითხთან დაკავშირებით მე მესმის რომ დაუშვათ რიონის დამცველები უფრთხიან და დისტანცია უჭირავთ პოლიტიკურ პარტიებთან რომლებმაც სრული დისკრედიტაცია მოახდინეს საკუთარი თავის ხო ეს ბუნებრივად სწორია ეს სწორედაც აკეთებ იმიტომ რომ ბოდიში ვახტანგ პოლიტიკური პარტიები ბოდიში ერთი წუთი პოლიტიკური პარტიები ჩვენთან პოლიტიკური პარტიები ოფიციალურად კონსტიტუციურად კანონით კონსტიტუციური სადაც პოლიტიკური პარტიების დანიშნულება არის პირდაპირ უწერია დანიშნულება რომ ეს არის მოქალაქეთა პოლიტიკური ნების ჩამოყალიბებაში მონაწილეობის მიღება ესე იგი ნებისმიერი პოლიტიკური პარტია ამ პროცესს იმ პოლიტიკური მიმართულებით და იმ პოლიტიკურ მოთხოვნამდე კი არ მიიყვანს რომელიც გადაწყვეტს ამ საკითხს არამედ ეცდება გამოიყენოს ხარდაჭერის მოსაპოვებლად ხელისუფლებაში მოსვლისათვის და სწორედაც აკეთებენ რომ პოლიტიკური პარტიის ლიდერებს იქ არ უშვებენ სიტყვით და არც გამოსვლის საშუალებას აძლევენ გეთანხმებით გასაგებია მაგრამ მე დავასრულებ აი ჩემს მიერ წამოწყებულ მიმართულებას რომ ეს ყველაფერი გასაგებია პოლიტიკური პარტიებისადმი უნდობლობა გასაგებია მაგრამ დაუშვათ სამოქალაქო მოძრაობის მიმართ აი ესეთი დამოკიდებულება მაგალითად ჩვენს მიმართ დამოკიდებულება უშუალო დემოკრატიული მოძრაობის მიმართ დამოკიდებულება ცოტა არ იყოს მე არ მესმის ჩვენ გქონდა მათთან რამდენიმეჯერ ასე ვთქვათ საუბარი ჩართვა ონლაინ ჩართვა და გარკვეულწილად გაითვალისწინეს ვატყობთ რომ ითვალისწინებენ ახლა ჩვენთან კონსულტაციების მერე ითვალისწინებენ თუ თავად მივიდნენ ამ დასკვნამდე ახლა მე ამას ვერ ვიტყვი მაგრამ ყოველ შემთხვევაში ისინი ჩვენთანაც კი აი ამ რამდენიმე ჩართვის მერე ჩვენთანაც კი ფაქტობრივად არ გამოდიან კომუნიკაციაზე კავშირზე ანუ ბოდიში ისევ გაწყვეტინეთ ბოდიში გაწყვეტინეთ სწორედ იქცევიან სწორედ ეს მინდა მე ვთქვა სწორედ იქცევიან ჩვენი და მათი მიზანი ის კი არ არის რომ ჩვენ გამოვიდეთ იქ და სიტყვა მოგცენ ან ჩვენ წარმომადგენლებს ამაზე არ არის საუბარი გააჟღეროს ჩვენმა წარმომადგენლებს ეს საკითხი აბა სხვა რას გააჟღერეს იქ და თქვეს რომ რეფერენდუმით კანონის მიღება ეს არის ჩვენი მოთხოვნა ითქვა ეს მიტინგზე მეტი რა უნდა გააკეთონ არა მეტი ის უნდა გააკეთონ რომ მარტო თქმა რომ აი ეს ამას მოვითხოვთო ეს თქმა ხომ არ უშველისა აბა რა უნდა აი რა უნდა თქვენ დანარჩენი რა უნდა თქვან არა თქმაზე არ არის მარტო საქმე უნდა იმოქმედონ და თუ კი როგორ მიაღწიონ მე თქმა საუბარი თქმა თქვენ ხო იცით როგორ მიაღწიონ მე მაგას რომ ბიბლიაში ხო თქვენ ხო გაქვთ პირველად იყო სიტყვაო ნათქვამია ხო სიტყვა იყო ღმერთთანო და სიტყვა იყო ღმერთიო თავარი თქმა არის რომ ითქვა იქა ის თქმა ადვილი თქმა არ იყო იქამდე მისვლა იყო საჭირო რომ ეს ეთქვა ეს ნიშნავს რომ ეს ხალხი
გრძნობს თუ სად არის ძაღლისთავი დამარხული და რა უნდა იქნეს გადაწყვეტილი. ამას აქვს მნიშვნელობა, თორე ვისთან როგორ ურთიერთობას დაიჭერს და ვინ გამოვა იქ და ვინ არა, ეს არ არის მთავარი საკითხი. მით უმეტეს, როდესაც ერთობა არც ერთ ორგანიზაციაში არ არსებობს, სხვადასხვა შეხედულებები აქვს, ამა თუ იმ მოძრაობა იქნება ეს თუ პოლიტიკური მიმდინარეობა, მაშინ მონაწილეებს. აი ეს მინდა მე ვთქვა. ძალიან სწორად იქცევიან ჯერჯერობით ამ საკითხთან დაკავშირებით, ბუნებრივი არის ეს პოლიტიკური მოთხოვნა, კანონის მიღების და გაუქმების უფლება, ამაზე უნდა მოხდეს კონცენტრაცია, იმიტომ რომ ამას თვითონ ის პროცესი აიძულებთ, მაგათ რომ ეს გააკეთოთ. იმაზე არ არის საუბარი, ჩვენ ვეტყვით თუ არ ვეტყვით. ეს პროცესი დაანახებს მაგათ, ეს გზა, რომ ამის გარდა სხვა საშუალება არ გააჩნიათ მათ და არ შესაძლებლობა, რომ ის საკითხი, რაც მათ აღელვებთ და ეს ნამდვილად აღელვებთ მათ. და ეს პრობლემური არის მთელი სახელმწიფოსთვის. ეს ამის გადაწყვეტას რომ მიაღწიონ. მე კიდევ მინდა ხაზი გაუსვა, რომ ეს ნამახვანხესის საკითხი კი არ არის. ეგ მთელი ქართველი ხალხის მასწრაფდაგდების საკითხი. მთელი ქართველის ხალხის უგულვებყოფის ინტერესების საკითხი არის და ამ ინტერესების მცირე პოლიტიკური ჯგუფის ინტერესებამდე დაქვემდებარების საკითხი არის. ეს არის პრობლემა, მარტო ნამახვანხესი კი არ არის. აბსოლუტურად გითხრათ. ამას გძნობს ხალხი უკვე და სწორედ მიყავთ ეს პროცესი. კი ბატონო. მთავარია დესტრუქციული მოქმედება არ იყოს, აი როგორც იქაც, ისევე თბილისშიც. ეხლაც არის, აი ოპოზიციაზეც რო ავიღოთ ჩვენ, ხომ? ხელისუფლებამ პროვოცირება გაუკეთა ოპოზიციას და დესტრუქციულ პროცესში გადააგდო. ცდილობენ რომ ოპოზიცია არ გადავიდეს დესტრუქციულ პროცესში, მაგრამ ესენი მაინც კისრით მიდიან და ვადამდელი არჩევნების საკითხს აყენებენ. როდესაც ვადამდელი არჩევნების საკითხი კი არ უნდა დააყენონ და ამაზე კი არ შეიძლება დაპირისპირება ხელისუფლებასთან, რადგან ეს დესტრუქციული მოთხოვნა არის და უფლება აქვს სამართლებრივად ხელისუფლებას უარი უთხრას და ამათ სამართლებრივი ნორმა, რომელიც საშუალებას აძლევს, რომ ასეთ შემთხვევაში მათი უარი უგულებელყონ და გადალაყონ, არ გააჩნიათ ასეთი რამე. სხვა საკითხია რეფერენდუმით კანონის მიღების და გაუქმების უფლება, რომელზეც ხელისუფლებას არც სამართლებრივი და არც პოლიტიკური უფლება რომ უარი უთხრას, ეს არა აქვს ხელისუფლებას ამის უფლება. ეს რომ გააკეთოს თვითონ არის არალეგიტიმურ მდგომარეობაში ხელისუფლება. ეს გზას უხსნის როგორც ოპოზიციას, ასევე პოზიციას, ვინც არის ეროვნულ საზოგადოებრივ საკითხებზე, საფუძველზე ჩამოყალიბებული და სამართლიანობის აღდგენისათვის, მოთხოვნისათვის მოქმედების მხარეს. გზას უხსნის, რომ კონსტრუქციულად გადაწყვეტონ ეს საკითხი. ანუ რა მინდა მე ვთქვა, იცით რომ ეს არ არის ის საკითხი, ნამახვანხესის საკითხი, პოლიტიკური კრიზისიდან ამოგლეჯილი საკითხი მხოლოდ და მხოლოდ იმ ასე ვთქვათ, იმ ხეობაში ღესის მშენებლობის ან გადაწყვეტის ან ვთქვათ უარის თქმის საკითხი. ეს პოლიტიკური მნიშვნელობის საკითხია დღევანდელი პოლიტიკური კრიზისის დროს და ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი არის ისევ როგორც თბილისში მიმდინარე პროცესები. მაგრამ მთავარი არის რომ მშვიდობა იყოს შენარჩუნებული და კონსტრუქციულად გადაწყდეს ეს საკითხი და მშვიდობის და კონსტრუქციულად გადაწყვეტის საფუძველი მხოლოდ რეფერენდუმია. და რეფერენდუმის კანონის მიღების უფლება არის. ამაზე შეიძლება მოხდეს კონცენტრაცია. ეს არის მშვიდობისაკენ გზა და არა ის, რაც ახლა ხდება. კეთილი, მე ჩვენ ფაქტობრივად საათზე მეტია ვსაუბრობთ ამ ორ თემასთან დაკავშირებით. მე მინდა რომ რიონის ხეობის დამცველებს უსურვო წარმატებები და მაგრამ ამავე დროს ბატონო ვაჟა მე მინდა თქვა ერთი რამ რომ კონსულტაციებს დავუშვათ სამოქალაქო საზოგადოებასთან იმ ხალხთან ვისაც აქვს გამოცდილება ვისაც აქვს გარკვეულწილად ცოდნაც აი ამ პოლიტიკურ მოქმედებებში ღონისძიებების აქციების გამართვაში და სწორ რაციონალური გადაწყვეტილებების შემუშავებაში აი ამ ხალხთან კონსულტაციებს წინ რა უდგას აი ამისი თქმა მინდა მე როდესაც თუკი ჩაიკეტებიან რიონის დამცველები მხოლოდ საკუთარი ვიწრო ასე ვთქვათ ჯგუფის ასე ვთქვათ გარემოში და აი ამ კონსულტაციებს ისინი არ ეცდებიან თუმცა მათ ბევრი აწუხებთ რამდენადაც მე ვიცი ჩვენს საკმაოდ მათ უნდათ ეს თუ არ უნდათ და ჩვენ მაინც ვაქვეყნებთ დამოკიდებულებებს ჩვენს დამოკიდებულებებს მიმდინარე
პროცესებთან დაკავშირებით რიონის ხეობაში და მათთვის ალბათ ეს ინფორმაცია საკმარისია. ანუ ხმა ხალხის ზოგადად იქნება ჩვენი მხრიდან, ჩვენი მოძრაობის მხრიდან აი ეს ხმა მათ მიეწოდებათ და ისინი შემოიფარგლებიან ამითი. უშუალო პირად კონტაქტებს ისინი გაურბიან. ნუ ყოველ შემთხვევაში ასეა თუ ისია ჩვენ გულშემატკივრობთ მათ, გვერდში უდგავართ, როგორც კი ისინი გამოთქვამენ სურვილს ჩვენთან კონსულტაციისთვის, ჩვენ უარს ნამდვილად არ ვეტყვით და ჩვენს მოსაზრებებს უფრო გაშლილად, უფრო კონკრეტულად გაუზიარებთ მათ, რომ რაიმე შეცდომა არ იქნას დაშვებული მათ მოძრაობაში, მათ მოქმედებებში. თუ რასაკვირველია გვიკადრებენ და ბატონო ვახტანგ, მინდა ერთი დავამატო აი თქვენს განმარტებასთან დაკავშირებით, რომ ჩვენ კონსულტაცია მაგ ხალხთან გქონდა თავის დროზე. ბატონო, რამდენიმეჯერ ეს საკითხი, რაზედაც ახლა ვლაპარაკობთ, აი ესე დეტალურად გქონდა საუბარი მაგათ, ვინც არიან, ახლა არ მინდა დასახელება ყველაფერი, ხომ? ესე იგი, საქმის კურსში არიან ამ საკითხთან დაკავშირებით და ამ პოზიციას ეგ ხალხი იზიარებს, მე ასე ვიცი. ჩვენი შეხვედრიდან ეს დასკვნა გავაკეთე. მაგრამ რა მინდა ახლა მე ვთქვა. აი ის რომ მათმა ვინმესთან კონსულტაცია ისურვონ, ამას უნდა კონდეს საფუძვლად ნდობა, მაგრამ ნდობა მოიპოვება მხოლოდ უშუალო მონაწილეობით ამ პროცესში. აი მაგათთან კონსულტაცია ნიშნავს, რომ იქ უნდა ჩახვიდე და მონაწილეობა მიიღო ამ პროცესებში. აი ამას ნიშნავს, ეს არის კონსულტაცია. აი მე რა მინდა ვთქვა, იცი? და არა ის რომ მე ვეტყვით ახლა ჩვენ რომ აი ასე გააკეთე, ისე გააკეთე. მაგრამ ვიმეორებ მე კიდევ რომ კარგი იქნება ეს რომ გაკეთდეს, რასაც მე ვლაპარაკობ, მაგრამ კიდევაც რო არ ჩავიდეთ იქ დავუშვათ. ის ხალხი ამ საკითხს სწორი მიმართულებით აკეთებს და სწორედ თუ აკეთებს, რა კონსულტაცია უნდა მითხარით კი ამას ვლაპარაკობ. ხო, არა, სწორი მიმართ ჯერჯერობით შეცდომას არ უშვებენ, მაგრამ მე გამოვდივარ იქიდან, რომ აქ მიდის ნერვების თამაში. ხა ნერვები რამდენად ეყოფათ მათ ძალა იმისა და ნებისყოფა, რომ რაღაც პროვოკაციებს არ წამოეგონ, ამის ის რეალური საფრთხე არსებობს და ხელისუფლების იქ გააქტიურება უკვე მანიშნებელია იმისა, რომ რაღაცა გარკვეული პროვოკაციებისთვის ემზადება. ამიტომაც ღელავს ბუნებრივია, მაგრამ მესმის, მაგრამ ჩვენი დახმარება ამ ვითარებაში კონსულტაციით მათთვის მეთქი ვიმეორებ. ეს არის ზედმეტი მეხუთე ბორბალი. იციან ეს რაც არის. ჩვენი დახმარება არის ჩვენი გააქტიურება რეფერენდუმით კანონის მიღების და გამოყოფის უფლებასთან დაკავშირებით. ამ პროცესის გააქტიურება არის მათი დახმარება ამ ვითარებაში. ეს მინდა ვთქვა. მივხვდით? გასაგებია. როგორ გავაკეთებთ ამას ჩვენ და მოვახერხებთ, ეს სხვა საკითხია. ამაზე ანუ მათზე გული ჩვენ არ უნდა დაგწვეს, არა, ჩვენ მივხვდით რას ვამბობ. პირიქით, მათ ხალხს გული არ წდება ნამდვილად, იმიტომ რომ ჩვენთვის თავარი არის რომ ჩვენ რაც შეგვიძლია მაქსიმალურად ხარში უნდა ამოუდგეთ, ეს მინდა ვთქვა. უბრალოდ მათ უნდა გვითხრან ჩვენ რაში ამოუდგეთ ხარში. ჩვენ ბუნებრივია ახლა ყველას არ აქვს ის შესაძლებლობა რომ ჩავიდეს იქა და დაუშვათ. არც უნდა გვითხრან, ჩვენი ვალი არის ეს საკითხი. ბატონო ვახტანგ, ეს მნიშვნელოვანი მე გეთანხმებით ახლა თქვენ ბევრ საკითხებში, მაგრამ ეს იმდენად მნიშვნელოვანი საკითხია. მათ რო არ გვითხრან, ჩვენს ინტერესებში და ჩვენს ვალდებულებაში მაინც შედის იცედათ მაგათ უთქმელად. ეს მინდა ვთქვა, ამიგეთას. კეთილი. ეგენი გვეტყვიან, თუ არ გვეტყვიან, მაინც ვალდებული ვართ. ჩვენ შესაძლებელია ყოველ შემთხვევაში არ გამოვრიცხავთ იმას, რომ გარკვეული ჯგუფი ჩავიდეთ იქ და მათ დაველაპარაკოთ თუ ამას დრო და ვითარება მოიწოს. ხო, მაგრამ არა ზეგავლენის თვალსაზრისით. არა ზეგავლენის თვალსაზრისით, არამედ ხარდაჭერის ლაპარაკია. ჩვენი პოზიციის დაფიქსირებისთვის და მათი მხარდაჭერისთვის ჩვენ სიამოვნებით ჩავალთ იქ. მე პირადად ძალიან მინდა ამის გაკეთება, უბრალოდ ამისთვის საჭირო არის მოიძებნოს საშუალება, შესაბამისი საშუალება და ამას αλბათ გავაკეთებთ, იმედია გავაკეთებთ. ხოლო მათი მხრიდან თუ იქნება გარკვეული სურვილი
ჩვენთან ურთიერთობის ამაზე ეხლავე ვაცხადებთ, თქვენს დამიდასტურებთ ალბათ, ჩვენი კარი მუდამ ღიაა, არასდროს არ ესე იგი დავაღალატებთ თამაში და უსურვებ მათ წარმატებებს, მე მინდა არ არის ბატონო ვახტანგ, ამას ვლაპარაკობ, არც ჩვენი კარები არის, არც იმათი კარები არის. ერთი კარები არის ეს, იმათი და ჩვენი კარები ერთი კარები. ეს მინდა ვთქვა. აი თქვენ რომ მიხვიდეთ იქ და ამ გვერდში იყოთ იმ საშუალება რო გქონდეთ ამის. მე კიდე რომ ეს ამის არ მინდა ახლა ყველაფრის ლაპარაკი აქ. იქ რო გამოხვიდეთ და თქვათ ეგ რასაც თქვენ ფიქრობთ. ამისთვის კარები მე დარწმუნებული ვარ მუდამ ღია არის. ისევე როგორც ის რომ მოვიდეს აქ ვინც არ უნდა იყოს და ჩვენ საკითხთან დაკავშირებით თქვა, ესეც ღია არის. ეს ჩვენი და იმათი არ არის, ეს ერთიანი კარები არის. ეს მინდა მე ვთქვა, გამიგეტრას ლო. კეთილი. იმიტომ რომ მათი მიზანი, როდესაც მათ თქვეს რეფერენდუმით კანონის მიღების და გაუქმების უფლება წამოწიეს წინ, ეს პოლიტიკური მოთხოვნა არის. მანდა მაინც აუცილებელი არ არის რომ ლოზუნგი იყოს რომ პარტია ვართ და ხელისუფლებაში მოსვლა გინდა. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი პოლიტიკური მოთხოვნა, რომელმაც უნდა გაერთიანდეს ყველა, ვინც არის პატრიოტი და ვინცაც გული შეტკივა საქართველოსზე და უნდა რომ საქართველოში ხალხს, მოქალაქეთა უმრავლესობას კეთილდღეობით ცხოვრების შესაძლებლობა და საშუალება ჰქონდეს ეროვნულ საზოგადოებრივი ინტერესების და თავისი ინდივიდუალური კერძო ინტერესების გათვალისწინებით. აი ვისაც ეს სურვილი აქვს, ეს არის მნიშვნელოვანი პოლიტიკური მოთხოვნა. რაც გნებავთ ის დავარქვათ მას. სამართლებრივ მოთხოვნას დავარქმევთ, ნამახვან ხესი რო არ აშენდეს იმისთვის მოთხოვნას დავარქვეთ. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი მოთხოვნა და ეს ნაკარნახები მარტო იმიტომ კი არ არის რომ ვიღაცამ კონსულტაცია გაუწია. ან დაესიზმრა ვალვან გოლეტიანზე, ეს ისე თქვა. ცხოვრება მოიყვანა აქამდე მთლიანად ქართველი ხალხი, რომ ეს არის აუცილებელი გასაკეთებელი. მივიდნენ უკვე აქამდე, ეს მინდა ვთქვა და ობიექტური პროცესებით აქეთკენ მიდის. ცხოვრება გვიყენებს თვითონ თუ ჩვენ ეს არ გავაკეთეთ, ვერ შევინარჩუნებთ სახელმწიფოებრიობას და დესტრუქციული პროცესები განვითარდება. ეს მინდა ვთქვა. კეთილი, მე მინდა რომ შევაჯამოთ ჩვენი ეს შეხვედრა. ბუნებრივია კომენტარები ვერ იქნებოდა, იმიტომ რომ რაღაცა ტექნიკური ხარვეზი გვაქვს, პირდაპირ ეთერში ვართ მხოლოდ მე და თქვენ. არ ვიცი გვიყურებს თუ არა ვინმე, გვისმენს თუ არა. კარგი იქნებოდა რომ მიგვეღო შეკითხვები, კარგი იქნებოდა რომ გვეპასუხნა ამ შეკითხვებზე, მაგრამ ჩვენ ამ ჩანაწერს, პირდაპირ ეთერის ჩანაწერს გავაზიარებთ, მაქსიმალურად გავაზიარებთ და ექნება დაინტერესებულ პირებს იმის საშუალება, რომ გარკვეული კომენტარები გააკეთონ, შეკითხვები დასვან და ჩვენ ყოველთვის მზათა ვართ აი ამ კითხვებს უპასუხოთ. ჩვენ ჩვენ ვასრულებთ აი ჩვენს პირდაპირ ეთერს და მინდა ბოლოს კიდევ ერთხელ გავიმეორო, რომ ყოველ კვირა დღეს საღამოს 7 საათზე ან 8 ნახევარზე ჩვენ გამოვაცხადებთ ხოლმე ამას, გვექნება პირდაპირი ჩართვა პოლიტიკურად აქტუალურ საკითხებზე. მიმოვიხილავთ მიმდინარე პოლიტიკურ ვითარებას და უპასუხებთ დაინტერესებული პირების შეკითხვებს. ასევე გარკვეულწილად ანგარიშსაც შევაბარებთ უშუალო დემოკრატიული მოძრაობის მხარდამჭერებს, მონაწილეებს, ჩვენს მიერ გაწეული მუშაობის თაობაზე, სამომავლო, ასე ვთქვათ, გეგმებზე და ასე შემდეგ. მაქსიმალურად ვიქნებით გამჭვირვალე და ასევე შევეხებით იმ საკითხებს, რა საკითხებიც აინტერესებს დაინტერესებულ პირებს, აი ჩვენი მოძრაობის მონაწილეებს, მხარდამჭერებს. დიდი მადლობა ბატონ ვაჟას საინტერესო საუბრისთვის. დიდი მადლობა იმ პირებს, ვინც არ ვიცი, ვერ ვხედავ მე აქ ჩემს მონიტორზე, არის თუ არა ვინმე შემოსული, თუ არის შემოსული, მადლობა მათ და ასევე მადლობა მათ, ვინც აი ამ ვიდეო ჩანაწერს
იხილავს, ნახავს, გააკეთებს კომენტარს, დასვამს კითხვებს და ჩაებმება დისკუსიაში. მომავალ შეხვედრამდე გთხოვთ, ნუ გამოტოვებთ. მომავალ კვირას ჩვენ აუცილებლად თუ რამე ხელი არ შეგვიშალა, თუ რამე საგანგებო მიზეზი არ იქნა, აუცილებლად გვექნება მორიგი ჩართვა და მიიღეთ აქტიური მონაწილეობა. დიდი მადლობა, კარგად ბრძანდებოდეთ მომავალ შეხვედრამდე. მადლობას მოგახსენებთ მოსვენისათვის.